შუადღემ შვიდობის. მოკლედ ამ ვიდეოს ვიღებ სამს უკლია 25 წუთი და მე ახლა გავიღვიძე, ახლა რა 2-ის რომელი საათი იყო? 2-ის ნახევარი იყო, რო გავიღვიძე. გავიღვიძე თუ გავაღვიძე? ხო, თორე არ გავიღვიძებდი, იმიტომ რომ გუშინ საღამოს დავწექი 5 საათზე მე მგონი. იმიტომ რომ გუშინ იყო საშინელი დღე. მოკლედ ყავა მოვადუღოთ ახლა, როგორც ყოველთვის და მოგიყვებით ყავასთან ერთად. ცივი არა, ის შეკვეთებს არ ვიღებ მე. მეგობარმა მომაკითხა დღეს შუადღით, შუადღისას რო ისაო სახლი დავალაგოთო, დაგეხმარებიო. მაგრამ ფეირი არ მაქვს, ფეირი დამთავრდა. მეზობელს ერთ ორს მიუწერე და ისინიც ჩემ დღეში ყოფილან, არ ქონდათ. ხოლმე დავრჩი სახლის დალაგების გარეშე. აი ახლა უცებ 3:50. იყიდე მე. უცებ გავამზადე ყავას. დაჩხირებ, აგერ ზოგისა და ზოგისა დრავის. შაქარი 1 კოვსი. აი წყალწინა არა რა აზრია, გაყინვას 10 წუთი მიდიხარ და 10 წუთი დაიყინება? წყალი არ ჩამისხია. ბარემ ხელისველი გა ჭიქა აიღე. აი ეს ჭიქა გამოავლე წყალმა. არა მეორე სამჭიროალი და გავიდეთ ახლა გარეთ და მოგიყვებით გუშინდელ ამბებს. გუშინ შუა დღეს დაახლოებით 3-4 საათის თვის გადავედი მდინარეზე, ჩემთან მდინარე რომელიც არის. გადავედი და ერთი წამის ტელეფონს განათება ავუწიო, თორე არ ჩამვარ საერთოდ. გადავედი მდინარის შესამოწმებლად და იყო ადიდებული. აი აქვე ჩემთან არის ძალიან ახლოს აგერ წინ არის მდინარე კოუზა და ადიდებული იყო ძალიან. გადაუღე ვიდეო, რომ მოვრჩები საუბარს, ვიდეოს ბოლოს ჩაგისვავთ მაგ ნაწილს, მდინარეზე გადაღებულ ვიდეოს ნაწილს. ხო და იმის მერე იმდენი იწვიმა ღამე, ისე წვიმდა, ისე მაგრად წვიმდა მთელი ღამე. 5 საათამდე არ მეძინა აქ ბიჭები, თავიდან მარტო ვიყავი, რო დაიწყო წვიმა, შუქი რო ჩაქრა მარტო ვიყავი. მაგრამ მე ბიჭებმა გადმოვიდნენ, მთელი ღამე აქ იყვნენ. ხო და მთელი ღამე შუქი არ მოვიდა, დღეს მოვიდა რომელ საათზე? 11-ის თვის მოსულა დღეს შუქი. გუშინ საღამოს დაახლოებით რომელი საათი იქნებოდა? ცოტა გვიან კიჩართეს. კიჩართეს შუქი, მაგრამ ეგრევე გუშინ საღამოს. ეგრევე აინთო ჩაქრა. ეს ორჯერ მოხდა ეს პროცესი. შეამოწმეს ალბათ რაღაც. 11 საათი იყო რო ჩაქრა და აინთო. დაზიანება თუ იყო, ხო? ხო და აი მარტო რო ვიყავი შუქი რო ჩაქრა, მაგ დროს სანამ დაღამდებ, სანამ კარგად დაბნელდებოდა, მაგ დროს გადავიღე პატარა რაღაც რაღაცა ვიდეოების სიბნელეში და მაგასაც ჩაგისვავთ ვიდეოს ბოლოს, რო ყავას რო დავლევ და საუბარს რო მორჩები მე. ოღონდ არ გადაახვიოთ. ხო და გუშინ საღამოს სათბურში შევედით ბიჭები კიტრის მოსაკრეფად. ხო და იქეთ თავში გავედი მდინარის ხმაის მოდა და სათბურის ბოლოში პირდაპირ ერთი ნაბიჯით დაშორებით მიედინება მდინარე. ხო და ისე ადიდებული იყო ის მდინარე, ლამის შემოსული იყო იმაში.
სათბურში ისე ადიდებული იყო. Თან მიწა ჩაუნგრევია და ხიდი სხვათაშორის ადგილზე ახლა დღეს დაიკლო, იმან წყალმა და ხიდი ადგილზე იქ ხიდიც არის, ორი ცალი ფიცარი კი არა და ჯოხი რაღაც გადებული. ხო და დღეს ისეთი კარგი ამინდია, დღეს ხელა მზე არის სასწაული. ხრუბელი არ არის, ცა მოწმენდილია. დღესაც არის ოწვიმა გამოცხადებული, მაგრამ იმედია გუშინდელივით არ იქნება. წვიმა კი მიყვარს სხვათაშორის, მაგრამ ეს ამის თანასასწაული წვიმა არა, უშუქობა როა და რომ წალეკავს მთელ სოფელს, ეგეთი წვიმა არ მიყვარს. ერთხელ მახსოვს ბავშვობაში წყალდიდობა, როგორი რაღაცა იყო, იცით? ეხა ეს სახლი სანამ ამ სახლს ავაშენებდით, მანამდე რაღაც ძველი პატარა სახლი იდგა აქ. ხო და ამ სახლის მშენებლობა რო დაიწყო, ის სახლი მე მგონი დაინგრა. ხო და ეხა ამ სახლს როგორ გითხრათ, მოკლედ ნათესავის სახლში ვიყავით რა, პატარაობაში, სკოლაში, პირველ კლასში მაგ სახლიდან დავდიოდი, ანუ ნათესავის სახლში ვიყავით. არა, შენთან არა. ეგ ხომ არა, ლევანი ბიძიას სახლში ვიყავით კიდე. კიდე კი არა, ანუ სახლს ვულიდით და ვცხოვრობდით, ესე ვთქვათ. ხო და ბავშვობაში მან ვიყავით, სანამ ეს სახლი შენდებოდა მანამდე. და აი მაგ დროს იყო წყალდიდობა, მახსოვს იმ ეზოში იყო წყალდიდობა, ძალიან დიდი წყალი იყო, გარეთ ვერ გავდიოდით საერთოდ. ხო და იმის მერე წყალდიდობა არ მახსოვს, მაგრამ აი მდინარის ამოსვლა მახსოვს ძალიან მაღალზე. ჩვენთან მაღლობია, მაგრამ მაინც გადმოსული იყო საღორემდე, მდინარესთან ახლოს დგას საღორე. ხო და იქ იყო ამოსული მდინარე, იმ ხელაზე იყო ადიდებული. მოკლედ საშინელი ამინდი იყო გუშინ. ტელეფონის მეხსიერება არ ვიცი რამდენს გაქაჩავს, იმიტომ რომ წეღან ვიდეოს რო ვიღებდი გაითიშა, დასტოპებული მქონდა და გაითიშა მეხსიერება არ არისო და წავშალე რაღაც რაღაცეები. როდის მეღირსება რომ ეს წვალება არ მომიწევს, გადაიღე, ათვირთე, წაშალე, გამოასუფთავე, იმედია მალე მეღირსება რომ ეგ წვალება არ მომიწევს. ამ თვეში ვერა და ამ ზაფხულს უეჭველი, ამ სამი თვის მანძილზე უეჭველი მექნება ახალი ტელეფონი. უკითხე მამაჩემს რა ღირს მაქეთ, მეორადი 11 პრო მაქსი თქო და 1300 ზლოტიო და 1300 ზლოტი, 1 ზლოტი 1 ლარიც არ არის. ხო და 1380 იყო, უფრო დაიკლო? ხო, 1000 ლარიც არ გამოდის. 1000 ლარი ვთქვათ. ხო და 1000 ლარი ტელეფონში არაფერი არ არის, მით უმეტეს iPhone 11 Pro Max-ში. იმიტომ რომ აქ 2000-ებზე მეტი ღირს მეორადი iPhone 11-ები. ხო და რა ვიცი. და თან ისეციო და გუში, შარვალი, კურტკა, რა ვიცი, კაპიშონი, ძალიან მაგრად ციო და გუში და დღეს არ მეგონა ასე უცებ თუ გამოვიდო და ამინდი. ხო, წყალი რა უცებდაში რა. რა წყლები იდგა გუში ნეზოში. ვალინკი ჩავიცვი და ვთყაბუნებდი.
მიყვარს ძალიან. ზაფხულში მით უმეტეს მაგარია წვიმა ცხელამინდებში. Tkvi yakhla rame, razevile qarakot. Bali ise moilia. Kampotebi ver gavaket. Shesanakhad ver gavaket, kho. Bushmala moilia. Gepcevit khalkho tsels aroitsi ra adame marta, ai salaparako movtsa. Tsels aroitsi ra adame marta. Bushmalis khes, bushmalis naqobs ver vkhedavdi versat tsels. Erti kekali vchame, kho albat magito. Isits klaselebma mokrifes ra. Erti klaselis ezosh. Kho da erti tsali vchame, ogon naqini mkonda nachami, chipsi mkonda nachami da gemo ver gauge saertot. Tsels ar michamia vapshe bushmala, ara da miqvars. Citebis cik-ciki gesmit. Oci ziri kitri mak gadasatani bostanshi. Unda gadavitan uechveli, tore cikashive gamoitans naqobs. Khoda tsels mtsnilebi unda gavaketo kitris mtsnilze ugishtebi. Miqvars da. Chiri. Chiri didat ar miqvars. Chiri sashrobi ak shen das. Dadi mzeze da gashrev. ასევე წელს უნდა გავაკეთო უეჭველი არაყი. არაყი წინა წელს დავაგვიანე, უკვე ეს იყო მოლეული. ჩვენთან ირგვლივ კრუკში ყველგან არის სენი, რა ქვია, კარალიოკები, ხურმები კრუკში ყველგან არის ძალიან ბევრი. ხოდა წინა წელს ძალიან გვიან მომაფიქრდა, რომ მომეკრიფა და ჩამეყარა. Და უკვე მოლეული იყო, მარტო ისინი იყო, იაპონური ხურმა იყო დარჩენილი და ერთი ბოჭკა ბოლომდე არ გამივსია, ცოტა აკლდა ერთ ბოჭკას და გამოვიდა, არ მახსოვს, კაი ბევრი არაყი გამოვიდა, თუ არ ვცდები 8 ლიტრა. 6 ლიტრიანი სავსე იყო და არა, ლიტრა ნახევარი, 7 ლიტრა ნახევარი გამოვიდა მოკლედ არაყი. ხო და წელს ვიცი, წელს უნდა გავაკეთო ერთი ორი ბოჭკა თუ შევძელი, კი ბატონო, თუ არა და ერთი ბოჭკა. გამხდაც ვიცი, ეხა გამხდაც. მოვიტან ტრაქტორით იმას გამოსახდელ. გამოსახდელს. ხო და ერთი დღე დაუჯდები. ვიცი, ანუ ძალიან ბევრი ცეცხლი არ უნდა კონდეს. ჩქარა თუ დაიწყო არაყმა ამოსვლა წინ, უნდა გამოუღო ცეცხლი, უნდა იმასახნა ნაკლები. ნაკლები ცეცხლი მიცე, თორე შეიძლება გაფუჭდეს არაყის, წამოვიდეს, სუფთა არ წამოვიდეს და ეგრე იციან ხო, თქმა უბრალოდ არ ვთქვი ახლა. ხო და წელს თუ სიტყვაზე მე მარტო ვერ შევძელი და რაღაცა, ჩემი ძმა აგერ არის, დეიდაშვილიც თუ არ იქნა წასული პოლონეთში აპირებს წასვლას, დეიდაშვილსაც დავიხმარებ ერთი დღით და გავაკეთებ არაყს. ბევრჯერ მაქვს ნაყურები, როგორ კეთდება არაყი და ვიცი ისე. ეხა ესეც მეტკბილება, ერთი კოვზი შაქარი უქენი და მეტკბილება.
Ერთი ბუქეთი. Ara, ერთი ბუქენი რა სამბო. Ერთი ბუქენი, ერთი ყავა, ერთი შაქარი, მე უფრო კარგად ამიცი. Ორი შაქარიო თქვი. ვიდეოში თქვი ორი? გეშლება. Ერთი კოვზი თვა. Ორი რო კონდეს, ხა ვერ დავლევდი ამას. Ara da sami tsvaudi. Samit ramas meuda, ekha imas fikro. Au chais peri miramden chaqa. Videos migzanis ertkhel messenger-shi megobari, romelis tsin mizis chikidan amoaqs chais perebi. 1 2 3 4 5. 5 chais peri amoaq chikidan. Metkhi sheshvilo zarali khar ojakhistvis. Ert daleva chaishi ro 5 pers gamoiqeneb. Ერთი პაჭი გაგეყოფა 4 დალევაზე. ჰა? თან რომელი ჩაის იყენებდა? ლიმპტონის ჩაი როა. ფერი არ აქვს, მაგ ჩაის აქვს ღია, როგორ გითხრა. მოოქროსფრო ფერი აქვს, ღია ფერი. სამაგეორდ გემოზე არის სასწაული, მიყვარს მე ეგ ჩაი. ეგ სხვა ჩაია, ფერი არ აქვს ისეთი, როგორც სხვა ჩაის. გაცივდა ყავა. ეს ყავა მე ვსვავ არაბიკას და ლამბადას დაფქვის, ხო და? ის მაღაზია არ იყო ღია, დაკეტილი იყო ის მაღაზია, სადაც მე ვაფქვევიებ და ვყიდულობ, ხო და? სხვაგან წავედი. იმხას უთხარი არაბიკა და ლამბადა დამიფქვით თქო და უყურებ ნესკაფესაც ურევს. ნესკაფე არის მწარე. ხო და ვერ ვსვამ მაგ მწარეს, ხო და მე დაიწყო დაფქვა და შუა პროცესში გააჩერა ფქვა. და შენო რა მითხარიო, რომელი დამიფქვიო? მე უთხარი არაბიკა და ლამბადა თქო და ნესკაფე რო ჩაყარა, მე მიხვდა. ამოყარა ის ნახევარი ნესკაფე ზემოდან და არაბიკა და ლამბადა გაურია რომელიღაც, მაგრამ მაინც მწარე გემოქონდა, მაგრამ კი შევეჩვი. ნახე, ანუ ცოტა ის ნესკაფე მაინც აქვს გარეული. ვერ არჩევ. ათასი ერთხელ ვსვავ ალბათ და მაგით. სანამ დამწიფდა მართლა ტყემალი მწიფდება უკვე. მწვანე ტყემალი უნდა მოუკრიფო. ესა ვქნა მოხარშო, გავცხრილო და შევინახო 3 ლიტრიანებში. და როცა მექნება მწვანილები და რაც ჭირდება შესაკმაზად, გამოვიტან მერე და ეხა არ მაქვს ის მწვანილები და რაღაცეები, მეორე კი მაქვს მწვანილები არ მაქვს. მიცემო არ გადაუყრია? კი. გადაყარა? კი. აბა რაღაც მომცემს. კიდე აქ საფუჭო ყანა. მე უთხარ ბაცას იმენა ქრისტეს. გადმოვალ მე. არა შეცხვარა შუაში არ შემწყვენია, უბრალოდ რა ვიცი. მომერიდა. არა. დამეზარა მისვლა და ისა გამორთმევა. მოკლედ დაგემშვიდობებით ახლა და დაგიტოვებთ ადიდებული მდინარის კადრს და ასევე უი იმ ადგილს გაჩვენებთ ახლაც, არ არის პრობლემა, აი სათბურის უკანა მხარეს. ხო და გუშინ საღამოს გადაღებულ უშუქობაში გადაღებულ ვიდეოსაც ჩაგისვავთ. გუშინდელი გადაღებული ვიდეოები კინაღამ დამავიწყდა თქმა დღეს ავტვირთე ახლა, იმიტომ რომ დღეს 11 საათამდე შუქი არისო და მე ახლა გავიღვიძე. და ამიტომ გუშინდელი ვიდეო რაც მქონდა გადაღებული, გუშინ გადავიღე, სანამ შუქი ჩაქრებოდა და მალევე ჩაქრა შუქი, ვერ მოასწარი ატვირთვა. აბა დროებით უყურეთ. ხო ვანახები. აი აგერ ნახეთ სათბურის უკანა მხარეს
ეხა კიდე უცებ პატარავდება და უცებ დიდდება მდინარე, თორე აი გეფიცებით, ეს ხიდი ხო დაფარული იყო, ეხა მეშინი არ ჩავარდი აქ. წყალი იყო ამოსული. აი ფეხი სადაც უდგას უფრო მაღლა ბევრად. აი მაგი დაფარული იყო მაგი. წყალი იყო ამოსული ძალიან მაღალზე. ეს ხიდი დაფარული იყო. ეხა წადიდებულია და ამღრეული ნახეთ. სად მიძრები გოგო? აქ სათბურის უკანა მხარე არის გახეული. ხო და ცელოფან იქ კუთხეში არის შესაძრომი და შეძრა იქ. მაგრა შემეშინ და გუშინ წყალი არ გადავიდეს, სათბურში არ შევიდეს თუ. ახლა იქით გაჩვენებთ გადავალ. მარი არ გამოძრე, გადმოვდივა. აქ აი აქ ეს დაფარული იყო, აი აქამდე იყო წყალი. სველია ძალიან. ხო, წყალი იყო მაქამდე ამოსული. აი როგორი ადიდებულია მდინარე. ხალხო, პირველ რიგში ბოდიშით სიბნელისთვის ერთი წამით აუწიო იქნებოდნა, მაინც გამოვჩნდე, მაგრამ აზრი არა აქვს. მოკლედ ესეთი რაღაც ხდება. ამ წამს ჩაქრა შუქი, გარეთ წვიმს იქცევა ყველაფერი, მარტვილში თუ სადღაც წყალდიდობა, აქ საშინლად წვიმს, გრუხუნია, ჭექაქუხილი, ინგრევა ყველაფერი მოკლედ. ხო და წეღა რადამე მართა. ავიღე სატენი. შევაერთე და მეგობარს ვუგზავნი ვოის, მოსალოდნელია დენის ჩაქრობა. ესა, მოსალოდნელია დენის ჩაქრობა. შე დატენეთ ტელეფონები თქო და გავთიშე თუ არა ვოისი, გაითიშა ეგრევე დენი. გულმა მიგრძნო ზუსტად, რომ დენი გაითიშებოდა. დარჩა ჩემი ტელეფონი შეერთებული. კია ეხლა 53%-ზე ნეტა ადრე შემეერთებია. აწი დენი არ მოვა დარწმუნებული ვარ, მთელი ღამე ისე წვიმს. აი აქ გარეთ მაინც გავიდე, ოდნავ გამოუჩნდები. გარეთაც ავჩანვარ სამწუხაროდ. არა. გარეთაც ავჩანვარ. აი ეს. ეხა ძანაც არ წვიმს. იმედია მოვა შუქი ამაღამ, თორე უშუქობა არის საშინელება. წყლები დგას ყველგან. აზრი არ აქვს. გამოჩენა ესა გადაღებას არ ჩანს. მე კი მიყვარს წვიმა, მithumetes ზაფხულში. მაგრამ ესე უშუქობა წვიმის დროს არ მიყვარს. მიყვარს წვიმა შუქი როცა არის მაშინ. ნახეთ როგორ ანათებს. ელვა მინდა დავიჭირო, მარა ვერ ვიჭირ. ღრუბლები ისე სწრაფად მოძრაობს, აი გამოჩნდება კადრში. ძალიან სწრაფად მოძრაობს ღრუბლები. შეიძლება გამოვიჭიროთ ელვა. ისე მაგრა ცივა, ზამთარში რო ცივა, ისე ცივა. შარვალი მაცვია კაპიშონიანი თბილი ნასკი და მაინც ცივა. მაწუნს და ჩემი ტელეფონი გაუბერავს, იმიტომ რომ როსველდება უბერავს ხოლმე. ვაიმე როგორ ცივა. ა დღეს დაახლოებით 2 საათის წინ ვიყავი სიბნელისთვის ბოდიშით, გარეთ ცივა და სახლში სიბნელეა. ვაიმე, ისიც არ მაქვს, რა ქვია, სანთელიც არ მაქვს. დაახლოებით 2 საათისთვის ვიყავი გადასული, აი ჩემთან დინარე არის, აგერ ორნავიჩი არის დინარე ჩემთან, ძალიან ახლოს. ძალიან ახლოს არის ჩემთან დინარე. ხო და იქ ვიყავი გადასული. ისეთი ადიდებული იყო წყალი. ჩაგისვავთ მორჩების აუბარს და ჩაგისვავთ მაგნაწილს, პატარა ეს პატარა ვიდეო გადავიღე, თუ არ ვცდები 7 წამიან. ისეთი ადიდებული იყო წყალი, მარა იმის მერე იმდენი იწვიმა, რომ მე მგონი გადმოვა ეგ წყალი. რავი. წვიმა კი მიყვარს, მაგრამ ზედმეტად არა.
მე მგონი გადაიღო. იმედია მოვა ამაღამ შუქი. აა უკვე გვიანია და ვინ გააკეთებს არ ვიცი, მაგრამ როგორ დაემთხვა, სუსტად ვთქვი, რომ შუქის ჩაქრობა მოსალოდნელია, შეაერთეთ დატენეთ ტელეფონები თქო და შევაერთე სატენზე ჩემი ტელეფონი და არ ჩაქრა შუქი. აა არა უშავს. აი ის მინდა გამოვიჭირო ელვა. ხანჯარასთან ზივარ. ხო და იმედია გამოვიჭერ. დამაგარისა ჩრდილი. აი ეს. ეხლა არ განათდება მოკლედ. აი განათდება ეხლა ცოტა ხანში. განათდი სამყარო, განათდი. აუ, დაინახეთ. მე ვიყუ იქეთ, ვიყურებოდი და არ დამინახია კამერაში როგორ გამოჩნდა. აი სამყაროს თქოვე, განათდით ხო და განათდა. ეხლა უნდა გადავამოწმო როგორ გამოჩნდა კამერაში, მაინტერესებს ძალიან. მოკლედ ვერ გაიგებთ. წინ ვიყურებით, უკან ვიყურებით, ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ ჩემი სახე არ მოჩანს, მარტო ჩრდილად ჩანვა. ხო, სახლში მარტო ვარ, შუქი არ არის, ტელეფონი მიჯდება, ტელეფონი ჯერ არ მიჯდება, მაგრამ მალე დაჯდება. უშუქობისას რა გავაკეთო არ ვიცი ხოლმე, იმიტომ რომ უშუქობისას არაფერი არ მაქვს ჩამოტვირთული YouTube-ზე, რომ ვუყურო. ხო და რა ვიცი, რას ვიზა ვარ ვიცი. იმედია მალე მოვა შუქი, მაგრამ შუქის ლოდინში გვათენდება თავზე. დავჯექი ხამ დივანზე, მაგრამ არ ჩანვარ საერთოდ. ეს ნახეთ ჩემი მდინარე კოვზა როგორ ადიდებულა.